ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ტერაქტების სერიას ერაყში 57 ადამიანი შეეწირა, ასეთი დაშავდა. ბაღდადსა და ჰილეში რამდენიმე წუთიანი ინტერვალით 7 დანაღმული მანქანა აფეთქდა. მსხვერპლის რაოდენობა სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება. ტერორისტები სამიზნე შიიტი მომლოცველები იყვნენ, რომლებიც რელიგიურ ფესტივალს ესწრებოდნენ. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი რუსეთს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს. ჰილარი კლინტონი მოსკოვის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა. რუსეთმა სირიის მთავრობას იარაღი გადასცა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით, მოსკოვს საერთაშორისო ხელშეკრულება არ დაურღვევია და სირიას იმ სახის იარაღით არ ამარაგებს, რომელიც მოსახლეობის წინააღმდეგ გამოიყენება. რამდენიმე დღის წინ ინტერნეტში გავრცელდა კადრები, სადაც ჩანს, თუ როგორ ბომბავს რუსული წარმოების ვერტმფრენი სირიის ქალაქს. We have confronted the Russians about stopping their არაერთხელ მოუწოდეთ რუსეთს შეეწყვიტა სირიის იარაღით მომარაგება. შეშფოთებას გამოვხატავთ უკანასკნელი ცნობების გამო. რუსეთმა სირია საბრძოლო ვერტმფრენები გადასცა, რაც კონფლიქტის ესკალაციას გამოიწვევს. ისრაელის გარემოს დაცვის მინისტრი ხელისუფლებას სომხეთის გენოციდის აღიარებისკენ მოუწოდებს. დილად ერთანმა, რომელიც პრემიერ-მინისტრის მოკავშირი, ეს საკითხი ქნესეთში წამოჭრა. წლების განმავლობაში ისრაელი თურქეთთან სტრატეგიული კავშირის გამო 1915 წელს ოტომანი თურქების მიერ მილიონახევარი ქრისტიანი სომხის მკვლელობის გენოციდად აღიარებისგან თავს იკავებს. ქნესეთში კანონმდებლებს შორის ამ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობა დღემდეა. ბატონო სპიკერო, როგორც ისრაელის მთავრობის წევრი ვაცხადებ, რომ მთავრობა ამ პრობლემატურ საკითხზე გადაწყვეტილებას იმის გამო არიღებს, რომ არ სურს მისი პოლიტიზება. ვინაიდან ამ საკითხზე ისტორიული კამათი და საწინააღმდეგო არგუმენტები არ არსებობს, მიმაჩნია, რომ ისრაელის მთავრობამ სომხების ჰოლოკოსტი ფორმალურად უნდა აღიაროს. ევროპის ჩემპიონატზე პოლონეთ-რუსეთის საფეხბურთო მარს ორი ქვეყნის გულშემატკივრებს შორის ვარშავის ქუჩებში შეტაკება მოყვა. ჩხუბის განსამუხტავად პოლიციამ ცრემლამდენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. დაკავებულია 100 მეტი გულშემატკივარი. პოლონეთის დედაქალაქში 20,000 რუსი ფანია ჩასული. პოლონელი გულშემატკივრების განცხადებით, მათი გაღიზიანება რუსების პროვოკაციურმა საქციელმა გამოიწვია, რომლებიც რუსეთ-ჩეხეთის თამაშის დროს სტადიონზე საბჭოთა დროშა, ქუჩებში კი ბანერი გამოფინეს წარწერით „ეს რუსეთია“. ვენეციას ტორნადოს მსგავსმა ქარბორბალამ გადაუარა სანახაობამ ადგილობრივ მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ქარბორბალას ამსახველი კადრები ვენეციელებმა მობილური ტელეფონებით გადაიღეს. ექსპერტების შეფასებით, ციკლონი ტორნადოს სიძლიერის არ იყო. ამის მიუხედავად, ძლიერმა ქარმა ახლომდებარე კუნძულზე ხეები ძირფესვიანად მოკლიჯა და რამდენიმე რესტორნის შენობა დააზიანა. თურქეთის დედაქალაქში მსოფლიოში ყველაზე დიდი დონერ ქაბაბი მოამზადეს. გიგანტური შაურმა თითქმის 1200 კილოგრამს იწონის. ქაბაბის სიგრძე 2.5 მეტრია და მის მოსამზადებლად 10 მზარეული მუშაობდა. დონერ ქაბაბის ხორცის დასამუშავებლად 7 ძროხა დაკლეს.